დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ ყოველთვიურ საბავშვო ჟურნალზე, რომელიც პირველად გამოიცა 1904 წელს. ოღონდ მაშინ დილა არ ერქვა, ერქვა ნაკადული. შემდეგ ორჯერ შეიცვალა სახელი და ახლა ყველა იცნობს, მეგონი ყველა თაობის და ჩვენი ბავშვობის საყვარელი ჟურნალია დილა, რომელიც ძალიან სასიამოვნო, რომ ახლაც განაგრძობს ფუნქციონირებას და უფრო საინტერესოა, ახლა რა თემები აინტერესებს თანამედროვე პატარა ბავშვებს, რა თემებზე აკეთებს თვითონ რედაქცია, ასე ვთქვათ, ამახვილებს ყურადღებას. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ვესი კეკელიძე, მწერალი, თამარ ნინიკაშვილი, ჟურნალ დილას რედაქტორის მოადგილე, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბუნებრივია, წლებთან ერთად იცვლება ალბათ თემატიკა, იცვლება გაფორმება, იცვლება შინაარსიც. დღეს როგორი ჟურნალი ჭირდებათ ბავშვებს? რაზე აკეთებს აქცენტს დილა? და გვაქვს თან ბოლო ნომერი, მით უმეტეს სტუდიაში მოტანილი. ეს არის შენ, რომელიც გიჭირავს? არა, მე რომელიც მიჭირავს. აი, ბოლო ნომერია. ბოლოს წინა. ეს ნომერი პრინციპში წლევანდელი ნომრებია. სულ ყველა არის წლევანდელი ნომერი, აგერ ეს 4 ნომერი მოვიტანეთ. რა ვიცი, იცვლება ხო, სახელიც კი იცვლება, არა მარტო შინაარსობრივი, არა მარტო მხატვრობა იცვლება, არამედ აი მთელი ისტორია დილა, რომ დაიწყოთ მარტო მხატვრობიდან მოყოლებული და ავტორებიდან მოყოლებული, თუ ვინმე საქართველოში დაუწერია საბავშვოში, სადიდო ავტორებიც იცვლებიან ამაში, სულ ყველა წერდა დილაში. აი მაგალითად აკაკი იყო ფუძემდებელი, საერთოდ სახელიც აკაკიმ დაარქვა, ნაკადული აკაკის უნდოდა რომ დარქმეოდა და ამ ხდომაზე იაკობ გოგებაშვილი იყო მისი ფუძემდებელი კიდე ერთ-ერთი და აი მერე თუ ვინმე მწერალი იყო და გამოჩენილი საზოგადო მოღვაწემ სამეცნიერო წერილებიც კეთდებოდა დილაში აუცილებლად, ბავშვებისთვის კეთდებოდა ლიტერატურული, ისტორიული აუცილებლად. ანუ ეს არის ლიტერატურულ შემეცნებით და ვცდილობთ, რომ დღემდე შევინარჩუნოთ ლიტერატურულ შემეცნებით, იმიტომ რომ ერთადერთი ჟურნალია, რომელიც საბავშვო ლიტერატურას ბეჭდავს. ანუ ახალ რაღაცას რო შექმნის საბავშვო ავტორი, არსად არ შეუძლია დაბეჭდოს გარდა დილისა. ეს არის ერთადერთი პერიოდული გამოცემა. აი, ხოთი წელს შექმნა კიდე ერთი ახალი ჟურნალი საბავშვო. ან კარგი, რომელიც სახელიც ჯერჯერობით არ მახსოვს, მაგრამ გონე გავაკეთე. მეტი იქნება უკეთესია. ძალიან კარგია, რომ ასეთი ტრადიციი, ძალიან კარგი რა, ანუ რო თქვით ტირაჟზე, ანუ ტირაჟი საკმაოდ მცირეა ესეთი ტრადიციის ჟურნალისტვის. ანუ აი ესეთი წარსულის მქონე ჟურნალისტვის, რომელიც პრინციპში იმდენად ნაცნობია, იმდენად ახლობელია, რომ აი შანსი არა სახლში არ კონდეს ვინმეს, ანუ ეს არ მომიდგენია, იმიტომ რომ მე მახსოვს სტილის ძველი ნომრები სახლში, მიმოხატული მახსოვს. მე გეტყვით ამის მიზესაც, რატოა ტირაჟი ესეთი მცირე, იმიტომ რომ იყო პერიოდი 75000-ით გამოდიოდა, მაშინ ჯანსუღი იყო მახსოვს რედაქტორი, აი რედაქტორებზე ცალკე ვილაპარებთ, კიდე პლეიადა იყო მთელი, ჯანსუღი, მუხრანი, იოსებ ნონიშვილი, რეზოინანიშვილი. ანუ რაც ხდება ეს კონტრისაც აქტუალურია და ყველაფერი იყო პერიოდი, როცა ის ხელმოწერები შეწყდა, ანუ სტაბილურობა არ შე, აი თუნდაც ორი წლის წინ ჩვენ არ შეგვეძლო ადამიანებისთვის გეთხოვა, რომ თუ შეიძლება გამოიწერა ჟურნალი დილა, იმიტომ რომ არ ვიცოდით გამოვიდოდით თუ არა, მეორე თუ ეს იქნებოდა თუ არა რამე თანხა. აი წელს ძალიან დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს, პირველად მოხდა ჩვენ ცხოვრებაში, რომ დაგვაფინანსეს. ეს არის მინიმალური სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ აი ჰონორარებზე ავტორებს და მხატვრებს ასეც ვაძლევთ, აი მსხვენია კიდეც, მსხვენია, ნამდვილად სიმბოლურია ეს თანხები, მაგრამ ყოველ შემთხვეში არავინ უარს არ ამბობს ამის დახატვაზე და მას, მაგრამ რაღაც არის, რომ აი ანუ როცა არსებობს აი ესეთი ტრადიციული, ასეთი ტრადიციების მქონე ჟურნალი, ანუ გარკვეულწილად სახელმწიფო ინტერესიც უნდა იყოს, რომ შეინარჩუნოს, დაიცვას, გაუფრთხილდეს. ასე მგონია. აი ამ ერთლიანმა დაფინანსება მოქცა ის, რომ უკვე ავედით 1500 ხელმომწერებზე, ანუ უკვე შეგვიძლია დაიღებენ ისინი ახალ. ძალიან საინტერესო ამბავი მინდა წინ უსმედი თქვენ წინა სტუმრებს და შვანეთთან დაკავშირებით, პირველი გამოვაცხადოთ თუ არა ხელმოწერები, რომ იქნებ დაგვეხმაროთ, გამოვიწეროთ ჟურნალი დილა და სვანეთმა დარეკა, ლენჯერმა გამოიწერა, სოფელმა ლენჯერმა და ერთი სოფელი იყო, რომ სადაც მე მგონი სულ 10 კაცი ცხოვრობს, არ ვიცი და 10 ჟურნალი გვინდაო სკოლისთვის რომ გამოვიწეროთ. აი ძალიან სასიამოვნო იყო ეს მომენტი და რა ვიცი, აი გვინდა რომ ყოველას მოუწოდოთ. ახლა ხშირად ხო გქონია თქვენს, რომ აი მეგობრის ბავშვის დაბადების დღეა, რა უყიდოთ, ნათნამის დაბადების დღეა. ერთჯერად საჩუქარი ხო არ არის, გამოუწერთ და ყოველ თვე ფოსტალიონი დილას მიუტას მის საკუთარ ჟურნალს. ეს არ იქნება არც ბებიის, არც მამის, ვერავინ არ შეეცილება, იმიტომ რომ მისია. წელიწადში ზუგულეურის ესეთი კარგი 30 ლარი. აი ჟურნალის გამოწერა და ყოველთვის ბოლოს ბავშვი ექნება თავისი ჟურნალი. ხო, ვინარჩუნებ ტრადიციას, ჟურნალში ბეჭდება მხოლოდ
გამოუქვეყნებელი ნაწარმოები. ანუ პირველად იბეჭდება ჟურნალ დილაში. ეს ძალიან დამაინტერესა, ანუ აი ეს პირველი ნომრების ნახვა ალბათ ბიბლიოთეკაში სანახავთ, ანუ ილუსტრაციები როდიდან დაიწყო ხო თავდაპირველად? ახლა კიდე ყვითო 1904 წლიდან საჯარო ბიბლიოთეკას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა არაჩვეულებრივი ადამიანები, აი იყვიან თუ არა აკეთებენ. ხო რა გაციფრულებული ხო? ყველაფერი გაციფრულებული. აი ქვენს თუ არა ყველაფერი 4 წლიდან მოყოლებული. აი იქვენ ნახავთ ნაკადული რომ თავდება იბეჭდება შუა წელში წყდება. შემდეგი ნომრიდან ჩვენ ხელმომწერებს მივუვათ ჟურნალი ოქტომბრელის სახელწოდებით. და ოქტომბრელი რომ თავდება ვთქვა მე დილა რო გადაარქვეს 57 წელს ეს ძალიან დიდი და კაი საქმე გააკეთეს და ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე სტალინის ლექსის სახელწოდებით მიხედვით აბა ვინ გადაარქმევინებდა იმ პერიოდში ოქტომბრელის და კომუნიზმი და ოქტომბრელის ძველი სახელის დაბრუნებას. ნაკადული ბრენდია, მაგრამ ნაკადული ბრენდია. აი უკვე ბრენდია და ხო თან ანუ არ შეცვლილა თუნდაც ასოების არა შეცვლილია ის შეცვლილის იყო ერთი პერიოდი ცოტა მოუტკუთხე და ყოველას ახსოვს დაახლოებით თქვენ არ გემახსოვრებათ აი ცოტა უფროს თაობას ემახსოვრება აუცილებლად აი ეს ჩურჩიკას გაკეთებული აი კუთხოვანი იყო უფრო რა არის რაღაცები რაც არიცვლება და არის რაღაცები რაც იცვლება მაგრამ ისეთი სახელები და გვარები ქმნით ამ ჟურნალს წლების განმავლობაში რომ ძალიან ძნელია სათანადო გამგრძელებლების მოწებნა სავარაუდოდ განსაკუთრებით დასაწყისში ხო, თან იცვლება კითხვის მოთხოვნაც, ხო, იცვლებიან განსხვავდებიან ბავშვებისთვისაც ადრე იბეჭდებოდა ჟურნალი და განსხვავდებიან დღევანდელი ბავშვები. როგორ ახერხებთ, რომ ერთი მხრივ ისეთი ავტორები და ილუსტრატორები იპოვოთ, ვინც ღირსეულად გააგრძელებენ ამ ჟურნალისტვის მუშაობას და მეორე მხრივ თან საინტერესო იყოს ეს ყველაფერი კითხვებისთვის. აი მაგალითად, ესა, როგორც მითხეს, ერთი სტუდენტის გაკეთებული ყდაც და ილუსტრაციები და მე ძალიან იქიდან გამომდინარე კონკრეტულად ერთი ავტორია. შესაბამისად თქვენი პასუხი ამ შეკითხვაზე ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ თქვენ ალბათ ზუსტად იცით მართლა ჩვენს პატარებს დღეს რა ინტერესებთ. იცით რა არის? აი თქვენმა წინა სტუმრებმა მშვენივრად ჩამოაყალიბეს, რომ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები პატარა თაობა გადასახლდა ვირტუალურ სამყაროში. ხო და აი ეს არის ძალიან უარყოფითი. მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნეა, მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკა წინ მიდის, ყველაფერი, მაგრამ მიწიერებას ნუ დავკარგავთ. ნუ დავკარგავთ ასევე სულიერებას. აი ეს ჩვენი ჟურნალი ემსახურება, რომ თაობა აღიზარდოს სამშობლოს მოყვარული, ღვთის მოშიში და მოყვარული. არაფრით არ შეიძლება ბავშვს რაღაცა თუ არ მისცა თითოეულმა შეუწყოთ ხელი, რომ ჟურნალის ხარისხი არ უნდა დავარდეს. უნდა იყოს თანამედროვე ბავშვებზე მორგებული, თუნდაც იმათზე, ვინც ძალიან ხშირად მოიხმარს ეგევე ტექნოლოგიებს, იმიტომ რომ მათ ანუ სხვანაირად აღიქოვენ ილუსტრაციებს. მაგალითად, როგორც აი თქვა, ეს ნომერი ძალიან მომეწონა, მაგრამ რაღაც ჟურნალში არის ნახატები, რომელიც ძალიან გავს ძველმოდურია, მოკლედ. ხო, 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 მხატვრების ძველებიც მოყვებიან ჟურნალს, აი მუდმივად. მახოს ფუხაშვილი მაგალითად არის ჩვენი მხატვარი დაახლოებით 50 წელი. ხო, იმიტომ რომ ეს ლოყებ ღაჟღაჟა ბავშვები რთელში, აი ძალიან მოყვარდა ბავშვობაშიც და ძალიან კარგი ილუსტრატორები ყავს და ძალიან კარგი იქნება, რომ აი ისიც კარგი ისიც ძველი დროა და ახალი სხვადასხვა. არ შემილი არ თქვა, რომ უბრალოდ აი ძალიან დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს. იმიტომ რომ ხარში ამოუდგა ჟურნალს, გამოაცხადა საბავშვო რაღაც სამი ჟურნალის დაფინანსებაზე იყო საუბარი, აი ერთ-ერთი იყო საბავშვო ჟურნალი და იქ კომისია იყო შექმნილი და ეს წერალთა სახლში და ერთხმად მიანიჭეს ჟურნალს ერთი წლის დაფინანსება. ხო, ნუ ის მეორე მხარეა, რომ ის რა ქვია, ცოტა მცირედია, მაგრამ სტამბის ხარჯებს ფაქტიურად ხარჯავს. აი ეს ის ფარავს, აი ეს კულტურის სამინისტროს მიერ დაფინანსებული თანხა, მაგრამ მომავალ წელს რა გვეშველება? უკვე არის. ეს ერთი წელი იმ ამიტომ მოგიგოთ რა დახვდებათ ჟურნალის გადაშლისას, რომ დამოკიდებული აღარ იყოთ არავიზე და იმდენი ჟურნალი გაიყიდოს, რომ გარანტირებულად იცოდეთ, რომ ყოველ მომდევნო თვეს ეს არის. მას წერები თუ იქნებიან არანაირი პრობლემა და ზუსტად მაგას უწყობს აი ეს დაფინანსება. უბრალოდ გადაყრილი ფული არ არის. ის არის რომ აი ჟურნალმა თავისით მიაღწიოს იმას, რომ ხო აღარავისთვის სათხოვნელი არ ქონდეს და ხო ნორმალურად გიჭირთ. ანუ მე დროს არ არანაირად მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი თაობა წამოვიდა რა, იმ ძველი თაობაც რო ამბობს, რომ ძალიან კარგები და სტილით შეიცვალა წერის მანერის. აი, უფრო სახალისო, უფრო თანამედროვე, უფრო ის და მინდა ბახის. მე მაგალითად არავინ აი მასი გულეურის გარდა, ანუ არავინ არ მახსენდება საბავშვო თანამედროვე. მარიამ ციკლაური, მარიამ ციკირიძე, ირმა მალაციძე, ძალიან კაი თაობა წამოსული. აი, ნატალი გასწორებული სტილი აქვს, რომ მაყურებელს თუნდაც უფრო დიდი ინტერესი აღუძრა, თავიღოთ ერთ-ერთი ბოლო ნომერი.
ჯერი ალექს შენ რომელიც კიდა გადაშოთ და ხო რომელიც ჩოკოლადი გადაშოთ და ნახოთ რას წავიკითხავთ კი ბატონო თუ არის ჩოკოლადი რომელიც აი ესე გამოიყურება ბულღუნა სახალისოა ბიჭუნა ლიფტში შეგვიძლია წავიკითხოთ ეს არის ცოტა მოკლედ წავიკითხო კარგი მე როგორც ხვდები პოეზიაც პროზა პოეზია აუცილებლად გასართობი გასართობი გვერდი აქვს ჟურნალს იქ პატარა კროსვორდი ეკლება ბავშვის სავსები ასე რომ მარტო ის არ არის და ის თამაშები ანუ აი ხოლმე კონერებს ეძებდი და ნახე ნუ ლაბირინთები რა თქმა უნდა კროსვორდების მოყვარული ბავშვები ხო არიან ჟურნალს გადაშლიან ამდენებული და მარტო კროსვორდში არსებები მაგათთვის ცოტა ჭკუა ვეხმარეთ და გავაკეთეთ ესეთი რამე კროსვორდია ბოლოში და თუ თავიდან ბოლომდე ჟურნალს ვარ აი კითხავს ვერავს იმ კროსოს ვერ შეავს და წარმოებების შეხედვით აა კარგი მეთოდი საინტერესო რა საკობრივ კატეგორიაზეა მაგათი ძირითადად არის გათვლილი 6-დან 12 წლამდე ესე უფრო პატარებისთვის ცალკე გვაქვს ჩანართი ყველაზე პატარებისთვის ხია აი არო იყო ადრე რო ემატებოდა ესეც გიგახსო ვიცი რაღაც არებსომე პატარა აი აი აქვს ჩანართი ყველაზე პატარებისთვის სადაც დიდი ნახატები და პაწაწუნა ტექსტებია. აი ესეც აკადემიის, აი ეს ჟურნალი მართლა. ბავშვი არ გადაიღო. აი ეს ნომერი მიუღსი რატომაც მოგეწონა მე. და ამის ხდა შეამჩნიეთ და აკვირდით რობოტები ერთველში. ხო, მიტომ ნოველი მოდელი. როდის დადგება ეს ძმო? ძალიან საინტერესო დეტალებია, მაგრამ აი თავისი ცხვირები და ძალიან საინტერესო მხატვარია თავისთავად, მაგრამ აი ესეთი გვაქვს რამდენიმე პროექტი, ვთქვათ, მუდმივად რომ ახორციელებთ. ეს არ არის პირველად, როცა აკადემიას მიმართავთ ხოლმე ახალი მხატვრების მოსაყვანად ჩვენთან. აი აქ დახატა ბევრმა და აქედან რამდენიმე შემორჩა უკვე ჟურნალს, რომლებიც მომავალშიც აი ახლა მუდმივად ჩაერთვებია. გიორგის გუშინ წერდი, ბევრი საქმე მაქვს, მე ხარ გარეკანი ვარ გააკეთო არ შეიძლება. მეთქი და როგორ არა, დილის გარეკანი ნამდვილად გავაკეთებო. აი ეს გოგონა შე ძალიან საინტერესო ნახატები ქონდა, ძალიან სახალისო, ძალიან თანამედროვე. ქონდა ადრეც აი ეს მახსოვს თეკო მიქაიავი პოვეთ, აი ეს ზუსტად აი ამ გარეკანის ავტორი აღმოვაჩინეთ აკადემიაში მივედით და თეკოსა ძალიან საინტერესო ხელი აქვს, რაი ძალიან მერე შემორჩა და შემორჩა ჟურნალს რა. აი ეს ბავშვები უკვე აკეთხატავენ. გვაქვს პროექტი ესეთი ახალი სახელების ბავშვო მწერლობაში. ა როცა კარგი დრო გქონდა ხოლმე და მაშინ დიდი თანხა იყო ხოლმე ამ კონკურსში. ასე აღმოვაჩინეთ ირმა მალაციძე ამ კონკურსის გამარჯვებულია და შემოემატა ბაშობულეური ასე შემოემატა, ასე რომ თუ გვექნება ამის საშუალება, აი მართლა გამდიდრდება, მაგრამ მინდა ვთქვა აი სასახელო და ამ ქვეყნისა რომ არაჩვეულებრივი თაობა. მე მგონი მაყვალომრევლიშვილიც და გივიჭიჭინაძე ძალიან ამაყები იქნებოდნენ აი ამ თაობით რა, იმდენად კარგები წამოვიდნენ ჩვენთან რა და აი სახელებთან დაკავშირებით ასე ხა მაყვალა ვახსენე, გივი ვახსენე ხმენ ადამიანები რომლებიც ცხოვრობდნენ დილაში და ცხოვრობდნენ დილით, რეზო ინანიშვილი, რომლის მთელი ცხოვრების ოცნება ყოფილა რომ დილაში რედაქტორად მოსულიყო. და აი წერილები გვაქვს შემონახული, სადაც რეზო წერს, რომ საავადმყოფოში იწვა და ძალიან გთხოვთ, უჩემოთო, არ გაუშვათო მაკეტი, მაინც მე გადამახედოთ ბოლოსო. რეზოს გარეკანი ნახატი გვაქვს დილა, მისი გარეკანით და ძალიან საინტერესო ნომრები. და წარმატება მიდა გისურვებს და გაზრდამ გიყურებს. ძალიან მოკლედ შეიძლება. ძალიან მოკლედ გეტყვით იმას, რომ ჩვენ გვაქვს აი ამხელა ასაკის ჟურნალს აქვს უამრავი დედანი ნახატები, რომელიც საჭიროებს აი გამოფენას. ეხა ჩვენ ქალბატონი დოდო წიმწივაძის ხელმძღვანელობით რასაც ვახერხებთ, ხო, აი მას შეძლებს და გვარად ვაჩარჩოებთ და ჩვენი პატარა შენობის იმაში ვკიდებთ, მაგრამ უკვე სად დავკიდოთ აღარ ვიცით. ორიგინალებია, როგორი შეიძლება მაგრამ ხუციშვილი, მთეგიზმისაშვილი, ანდრო კანდელაკი და ჩვენ გვინდა რა იცით, რომ აი პატარა დილის სახლი შევქნათ, იმიტომ რომ სოფლიოს ყველა ქვეყანას თავისი საბავშვო თითეული წერლის სახლი გააჩნია და ჩვენ გვინდა დილის სახლი შევქნათ, რომ იქ იყოს პატარა მუზეუმი, რომ ბავშვებმა ისაკდან რა ქვია შემო ექსკურსიაზე მოიყვანონ ბავშვები, ავტორებსაც შეხვდებიან. იქნება ძალიან საინტერესო. ეს არის ჩვენი პროექტი ყველაზე დიდი. არა სტატიკური მუზეუმი, ეს უნდა იყოს აქტიური, თავის საკვირაო სკოლები, თავის შეხვედრები, თავის მუდმივი რაღაცა. 21 საუკუნეში პრინციპში სტატიკური მუზეუმები ვერ არის. არა, ძალიან ცოცხალი იყო. აი ბავშვებს ექნება თავიანთი სახლი, სადაც შეუძლიათ აი შაბათკვირას დატოვონ მშობლებმა, იქ ასწავლიან ხატვას, იქ ავტორებს შეხვედრიან, შეხვდებიან, წაუკითხავენ ლექსებს, ხელით თავის გმირებს გააცოცხლებენ დილის იქვე შექმნიან რაღაც თავიანთ ნაწარმოებებს და იქნება ისეთი ფანტასტიკური გემრიელი ურთიერთო. ამას ჭირდება სულ რაღაც 150 კვადრატული მეტრი, რომ სახელმწიფო გამოგვიყოს.
და ეს საგამოფენო დარბაზიც მოეწყობა, იქვე ჩატარდება ეს ურთიერთობა გევლელია. მე ვკითხებიც იქნება და რა საპირველია? ისურვებთ ამ მუზეუმის ყველას. ფაქტ ჭირდებათ და არ გაკლიათ კარგი ავტორები და არც ილუსტრატორები, ერთადერთი ვისი რაოდენობის გაზრდაც ჭირდებათ, არის მკითხველი და იმედია ეს რაოდენობა გაიზრდება ყოველ მოსვლას. შეგვიძლია გამოიწეროთ ჟურნალი და სახში მიუვათ ყოველ თვე ბავშვებს. დიდი მადლობა თქვენ რო ჩვენთან ერთად იყავით, ცოტა ხნით შევისვენოთ, დაბრუნდებით უკვე რეკლამის შემდეგ.